ბრუნდებით ჩვენ პირდაპირ ეთერში დაპირებულ სტუმართან ერთად. ჩვენთან ერთად იმყოფება თავდაცვის მინისტრი ლევანი ზორია. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო. პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს. ბატონ ლევან, რომ მოგვიყვეთ, რა სიახლეებით იყო თავდაცვის სამინისტრო დღეს თავისუფლების მოედანზე წარმოდგენილი? მე მინდა პირველ რიგში მიულოცო სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. განსაკუთრებით სარგებლობ შემთხვევით ულოცავ ამ დღეს იმ ადამიანებს, ვინც ღირსეულად ემსახურება თავის ქვეყანას, იცავს მის სუვერენიტეტს, ჩვენს ქართულ შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებს, განსაკუთრებით მათ, ვინც ასრულებენ დიდ პასუხისმგებლობას საერთაშორისო მისიის ფარგლებში. მე ჩემ სიტყვაშიც გამოვთქვი ეს მოსაზრება, რომ ისინი ჩვენი თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობასაც იღებენ თავიანთი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის, უსაფრთხოებისთვის და ბუნებრივი ამ დღეს ჩვენ გვაქვს საფუძველი როგორც მილოცვისთვის, ისე ვალდებულებაც ქედი მოვიხაროთ მათ წინაშე, ვინც სამშობლოსთვის თავი გაწირა, ვინც თავდადებით ეს დღე მოგვიტანა ქართველებს. ჩვენ ბუნებრივია თქვენკის თვასთან საპასუხოდ ვიტყვი, რომ წარმოდგენილი ვართ აქ იმ ტექნიკით და იმ აღჭურვილობით, რითაც არის აღჭურვილი დღეს ქართული შეიარაღებული ძალები. მე ასევე ჩემ სიტყვაში ვთქვი და ეს არის მნიშვნელოვანი და საპროგრამო, რომ ჩვენ ვიწყებთ ახალ სტრატეგიით მოქმედებას და მუშაობას მომავალში. თქვენ იცით, რომ მთავრობის მიერ წელს დამტკიცებული იქნა თავდაცვის სტრატეგიული მიმოხილვის დოკუმენტი, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა საერთაშორისო ხარდაჭერის სინქრონიზებას. განსაკუთრებით გამოვყოფდი წელს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ მხარდაჭერილი საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამას, რომელსაც ივლისში ჩაეყრება საფუძველი, კერძოდ ვაზიანში ჩვენ გეგმავთ ერთობლივი საბრძოლო მომზადების ცენტრის მშენებლობას. ეს იქნება მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა რეგიონში, რომელიც ასევე იქნება ნატო საქართველოს ერთობლივი შეფასებისა და წვრთნების ცენტრის ფარგლებში. და ეს დამატებითი იმპულსი, დამატებითი საფუძველია ჩვენი ჩრდილოატლანტიკური ოჯახში გაწევრიანების თვალსაზრისით. ბატონო, ჩაგეკითხებით, რადგან უკვე ახსენეთ, ქართულ-ამერიკული თანამშრომლობა იწყება, იგეგმება თუ არა ქართული შეერაღების განახლება, ანუ გადაიარაღება? კი ბატონო. რამდენად მზად არის ჩვენი ქვეყანა ამ მიმართულებით დაიწყოს მუშაობა? კი ბატონო. ეს ურთიერთობა დღეს არ იწყება და არც წელს. ეს ურთიერთობა უკვე სტრატეგიული ურთიერთობა ითვლის 26 წელს. შესაბამისად ჩვენ წელს ვზეიმობთ ამ ურთიერთობის მნიშვნელოვან წლისთავს. კერძოდ მე მინდა ვთქვა, რომ წელს ვიწყებთ ახალი ხელშეკრულების ფარგლებში, ჩარჩო ხელშეკრულების ფარგლებში ყველაზე ამბიციური პროგრამის განხორციელებას, რომელზეც თავში მოგახსენეთ. და შესაბამისად რაც შეეხება გადაიარაღების პროცესის ამაში გეტყვით, ამ პროგრამის ფარგლებში მნიშვნელოვანია ნატო სტანდარტებთან დაახლოებული აღჭურვილობის ქონა იმ ბატალიონებისთვის, და ასეთი ცხრა იქნება, ლაპარაკია 10,000-ობით სამხედრო მოსამსახურეზე, რომელიც ამ პროგრამის ფარგლებში სამი წლის განმავლობაში ახალი აღჭურვილობით გაივლის მომზადებას, რაც ჩვენი სტრატეგიული მიზნის, კერძოდ საბრძოლო მზადყოფნის ამაღლებისთვის, თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების, შეკავების პოლიტიკისთვის და ჩვენი ქვეყნის მდგრადობისთვის უმნიშვნელოვანესი ელემენტი და ფაქტორი იქნება. რაც შეეხება მიდგომას, ზოგადად აღჭურვილობის კუთხით, ესეც ერთ-ერთი გუშინ, როდესაც ნატო სამიტის ფარგლებში შეხვედრა ჰქონდათ უმაღლეს თანამდებობის პირებს, და შემდეგ გენერალურმა მდივანმაც თავის პრესკონფერენციაში ხაზგასმით აღნიშნა, რომ ერთ-ერთი იმ ოთხი სტრატეგიული მიმართულებიდან, რომელიც ალიანსის წევრებმა და პარტნიორებმა ქვეყნებმა დაისახეს, გახლავთ აღჭურვილობისთვის მეტი თანხების გამოყოფა. ჩვენთან ეს იყო დაბალი, ბიუჯეტით გათვალისწინებული იყო 2%, მხოლოდ აღჭურვილობისთვის წელს გახდა 6%, მაგრამ ნატო სტანდარტები ითვალისწინებს 15-20%-ით დაფინანსებას აღჭურვილობის კუთხით, და ჩვენ სწორედ ამ სამი წლის განმავლობაში გვაქვს ამბიცია
და ვიწყებთ ამ კონკრეტულ პროგრამის ფარგლებში ამ ამბიციის განხორციელებას, მივახციოთ სწორედ ამ სტანდარტს აღჭურვილობის შეძენის მიმართულებით. გასაგებია, ბატონლევა, კიდევ ერთი კითხვა თუ შეიძლება. წელს დღეს უფრო სწორად, სულ ცოტა ხნის წინ 300-ზე მეტმა სამხედრო მოსამსახურემ დადო სამხედრო ფიცი. წლიდან წლამდე ეს მაჩვენებელი არ მცირდება, პირიქით იზრდება ხშირად. რას ნიშნავს ეს ჩვენი ქვეყნისთვის? ამდენი ადამიანი, რომელიც სამშობლოსთვის მსახურის სურვილს გამოთქვამს. Ак დღეს ჩვენ წვეომდელებთან ქონდა პატივი ერთად გვეზე იმა 26 მაისი მათ დადეს ფიცი სამშობლოს წინაშე რომ ღირსეულად დაიცავენ ქვეყანას და მე ჩემ სიტყვაში აღვნიშნე რომ ეს არის ჩვენი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა რომ თითოეულმა ის ღირებულებები დავიცვათ რა ღირებულებებისთვისაც გვარსებობთ, მოღვაწეობთ და გვინდა ჩვენი მომავალი სწორედ ამ ღირებულებებს დაუკავშიროთ. კერძოდ, ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ და თავისუფალ განვითარებას და ეს ფიცის დადება სწორედ ამ ღირებულებებისთვის ვალდებულების აღებას ნიშნავს და ბუნებრივია ჩვენ თითოეულმა მოქალაქე მათთან ერთად უნდა ავიღოთ ვალდებულება ვემსახუროთ ჩვენს ქვეყანას, დავიცვათ ჩვენი თავისუფლება, რათა ღირსეული ადგილი დავემკვიდროთ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ფარგლებში. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ ლევან. ბოლო შეკითხვა ძალიან მოკლედ დაგესვამ, თუ შეიძლება, რადგან ახსენეთ ის, რომ მთავარია ჩვენ ვემსახუროთ ქვეყანას, დავიცვათ თავისუფლება და საუკუნეებსაც თუ გადავხედავთ ისტორიულად ჩვენი ქვეყანა ყოველთვის იბრძოდა იმისთვის, რომ ყოფილიყო დამოუკიდებელი, თავისუფალი. რა გამოწვევების წინაშეა რეალურად დღეს ჩვენი ქვეყანა, რა საფრთხეების წინაშე? ჩვენ გასაკვირველია ყველანაირად ვაანალიზებთ იმ არსებულ საფრთხეებს, რომლის წინაშეც ჩვენი ქვეყანა დგას. ქვეყანა, რომლის ტერიტორიის 20% ოკუპირებულია და ამ საფრთხეებიდან გამომდინარე წელს, სწორედ იმ თავდაცვის სტრატეგიული მიმოხილვის დოკუმენტში ხაზგასმით იქნა აღნიშნული ტოტალური თავდაცვის კონცეფციის მნიშვნელობაზე, რაც გულისხმობს სხვადასხვა საერთაშორისო ინიციატივების, განსაკუთრებით ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის და ამერიკის მიერ მხარდაჭერილი თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის, ასევე უწყებათა შორისი თანამშრომლობის და მთელი ეროვნული რესურსის მობილიზებას. კერძოდ, ამის ელემენტი გახლავთ სწორედ წვეომდელთა სისტემის აღდგენა და თქვენ იხილავთ ახლო მომავალში ამის პრეზენტაციაც გვექნება რეზერვის სისტემის აღდგენასაც, რომელიც სწორედ ტოტალური თავდაცვის კონცეფციის რეალიზებისთვის იქნება მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა, ბატონ ლევან. თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია იყო ჩვენი სტუმარი და ჩვენ შეკითხვებს უპასუხა. ძალიან დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ გილოცავთ და მადლობა, რომ გამონახეთ დრო.